მოგის სამე ვიტრალას ეს ჩეტია ხუთის მოდების მორიგი ეპიზოდი და დღევანდელ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ მოდი რომელიც საკმაოდ რთული იყო რომ დამეყენებინა თამაში რა მანქანის მოდელი კონკრეტულად რომელიც უნდა გაჩვენოთ დღევანდელ ეპიზოდში ბეტმენის მანქანა უნდა მოვიპაროთ მოკლედ დღევანდელ ვიდეოში რა როგორც არცერიდან გამომდინარე ნახეთ ეხა ხო და დღევანდელი ვიდეო სპონსორია ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი CSGO Fast, რომელზეც შეგიძლიათ ითამაშოთ უამრავი სახის მაუდი. გაყიდოთ ან შეიძინოთ ნებისმიერი სახის სკინი თქვენთვის მისაღებად და რაც ყველაზე მთავარია, თუ ვიდეოს აღწერაში მითითებულ პირველივე ლინკზე გადახვალთ, აბსოლუტურად ყველა ახალ მომხმარებელს დაერიცხება $100 თავის დემო ბალანსზე და თხოვნა მექნება, რომ ერთხელ მაინც გადახვიდეთ მითითებულ ლინკზე, რომ დაეხმაროთ არხს განვითარებაში. ყველას გისურვებთ წარმატებებს. საკმაოდ რთული იყო მაგ მანქანის ჩაგდება, ხო და ვნახოთ რა, რა შეუძლია თავისი სკრიპტები მოყვებოდა, ცალკე მოდელი მოყვებოდა და კიდე ბევრი რაღაცა რა, ხო და ჩაგდების ჩავარდა თამაში და რა შეუძლია, ხა ჯერჯერობით არ ვიცი. ხო, ნუ თამაში ფაი ესეთი პერსონაჟით, იარაღებიც მაქვს, ხო და რავი, ბეტმენის მოკლა მოგვიწევს დღევანდელ ვიდეოში, ხო და მისი მანქანის გატაცება და ვნახოთ რა საბოლოო ჯამში რა გამოვა. ესეთი BMW-თი ვიწებ ეხა თამას და რავი, ეს BMW აღარ მინდა რა, მოგეთ მომბეზრდა უკვე кайხანია მყავსო და უნდა შევცვალოთ რა. აუცილებლად, პროსტა იმითი დრიფტი არ შეიძლება, მაგრამ ძალიან სწრაფი არის. ყველაზე სწრაფი მანქანა იქნება GTA 5-ში რა. თუ რა თქმა უნდა მოვიპარე ეხა. ნახოთ რა, რამდენად სწრაფი იქნება, რა შეუძლია და ასე შემდეგ. ეს როგორი Marlboro-ის არის, ნახეთ. BMW ცოტა ვთხილად ძმებ ვარ გამატარეთ ეხა, ოპა, ეს ზედმეტი მომივიდა. ნუ ამ მანქანით ეხა სიჩქარეს იმდენად ვერ ვავითარებ რა, უფრო დრიფტისკენ არის მომართული ეს მანქანა თავიდან ბოლომდე, მარა დამუღმობა სჭირდება რა, თლად მარტივი მაინც არ არის. ესე რა, ეხა მეორე მოსახვევშიც თუ გამოვიდა და ვაფშე. აი ბიჭო, სად მოადგა ეხა ეს იმენა? და სანამ მივალთ მეგობრებო დანიშნულების ადგილამდე, აქედან ვითხოვთ რომ მოიწონეთ ეს ეპიზოდი და გამოიწეროთ ჩემი არხი თუ არა გაქვთ ჯერ კიდევ გამოწერილი. ოპა, წავიღე იმენა, ხობები წავიღე, რასაც ქვია აქედან. აჰა, რამდენ ვიღაცეს დავეტაკე ეხა, სანამ აქამდე მოვიდოდი. სიო, ეს მანქანა დავტოვოთ აქ. აღარ მჭირდება პროსაი. რა დაემართა ეგ მაინტერესებს. მარჯვენა მხარე გაფუჭდა, ნუ მარჯვენა კი არა და საკმაოდ ბევრი ადგილი გაუფუჭდა ეხა ამას. ხო, ის სალონი არ მიჩვენებია თქვენთვის. აი სალონსაც გაჩვენებთ ეხა ბარემ. აა, გადავედით აბა სალონში. ცუდი არ არის ყოველ შემთხვევაში. ნორმალური აი M3-ის სალონი არის. აი, წავედით თან, არ მინდა რა რომ დავტოვოთ, მაგრამ ბევრად უკეთესი მანქანა უნდა ვიპოვოთ ეხა ჩვენ. აი, მაგა ძართული იყო რა, იმ მანქანაში ჩაგდება და ნახოთ მოკლედ რისთვის ვიწვალე ეხა ამდენი, რაღაც განსაკუთრებული უნარები მაინც უნდა ჰქონდეს. დავიწებ ეხა აქ დათვალიერებას ამ ადგილის და რაღაცას ვიპოვნით ალბათ. წავედით აბა. ნუ აქ არის ბეტმენის ესე რომ ვთქვათ მოსასვენებელი ადგილი რა. ძირითადად აი სახურავებზე იჩითება და მაგდო ვათვალიერებ ეხა ამ ადგილს. იქით ვეღარ გადავდივართ ხო? იქით ვერ გადავდივარ. მაგრამ პრინციპში აქეთაც იგივე არის, ოკეი. აი მოდი ისე აქედან გავიძლებ, რომ დაბლა ჩავხდები რა. ენელო ჩავალ ესე. აი ესე, ეგ არის. სადმე უნდა იყოს ბიჭო ეხა აქ? აი, აგერ არის. მაგრამ რას ეკეთებს არ ვიცი. ნუ აქ რო გადავხტე ეხა დავილეცები რა. მოკვდება ეს შენი მესონაჟი, ამიტომ ცოტა როგორმე აი ეს სხვანაირად გაჩვენებთ რა. ბიჭო, რას ეკეთებს ვერ დავუმღამ ოღონდ. აი, მოდი ცოტა კიდემ ხრიდან მაინც შევხედოთ. კაი, მაინც უნდა ჩავიდე ეხა იქ, სხვა გამოსავალი მგონი არ მაქვს. აქამდე ჩამოვედი. კაი, სნაიპერი დავიჭიროთ ეხა და ვნახოთ რას ჩალიჯობს. ვიღაცას ხელს უქნეს, მაგრამ ვინ არის ეხა? გითხარეს გაიგე შენ. აი, გითხარეს იქნეს ხელებს. კაი, არ ვიცი ნახდათ. მოსა ეხა ამას მოვკლავ. არის როლა ბიჭო, ნახეთ.
არისვის. ვა. არ კლავს იმას. ცოტა უცნაურია. კაი, ნუ იარაღით ვერ კლავთ, მარა. აი, ბომბა რო დაუგდო, ეხა რა მოხდება? ურა დაიმართა ჩემი. შანსი არა, ის ვერ გადარჩებოდა ეხა. გამორიცხულია იმენა. აუ, ამას ხელზე რა სჭირს იქნება. კაი, ბეტმენი მოგალით. იმედია მეც არ მოგ... აი, მანქანას ატყოფილა ნახეთ. მანქანაც აქვეყოლია. ეს არის მოკლედ ის მანქანა რა, რომელიც უნდა გავტესოთ ეხა დღევანდელ ვიდეოში. აუ, რა ვიძია იმენა ნახეთ. საღო, ძმაო, საღო, ნახეთ რა მანქანა დაუტრევია დებს. მოასიტებით, ან მითუმეტეს საკმაოდ ბევრი ხავსი. კარგი, რაც არის ეგ არის. და ეს საბურავებზეცო ლოგოები აქვს. ეხლა ნახოთ შიგნიდან. და როგორ იღება ეს ნახეთ ზემოთ. ჰაჰა, სერიოზულია. კაი, წავედით აბა. ა სამის ნემოს წინ ნახეთ. მე მგონი უნდა ბაზარი არა, სროლა შეიძლება. ეს თავისი ტურბინა უგან. სროლა შეიძლება. აუ, რა დაემართა ტიპებს ნახეთ იმენა. გადავცხრილე ვაფშე ყველა. არა, იმენა ღირდა რა მაგანი შაგდება. დაიხოცა. მაგრამ პოლიცია ამეკიდა ეხა და პოლიციაც უნდა დავაგდო ბეჭებზე გარეშე. როლს მაინტერესებს ეხა რამდენად სწრაფია რა ოღონდ. ეს გზა არ ამგონია აქ რომ გამომადგეს ამ ყველაფრის გასაგებად. ესენიც რომ მოკლათ არა? კი ბატონო, ოდომაც არა. და ცეცხლი ეკიდეო მე მგონი. აა, ეს უნდა იყოს ეხა იდეაში დაბრონილი რა. ეს მანქანა უნდა იყოს დაბრონილი, სანამ არ გამოვადა საით უნდა წავიდე ხა მე. აი, გზატკეცილი მინდა. აქ უნდა გადავიდე. აქ უნდა გადავიდე როგორმე. ეს არის კაი გზა, თორე მიხვალ მოხვალ ადგილებში შანსი არა. არა, დრიფტისთვის არა. ძალიან სწრაფია და მანქანი დრიფტი არ გამოვა. ბიჭო, რა სიკრებს ნახეთ აი. მაგარ ხოძია და ეს საბურავების დახეთქვა რომ უნდა ჩემთვის უკვე ნახეთიანა. გამიხეთ ხა? შანსი არ არის. აი, ხო არ გადავთ, მე მგონი არ გავხეთოს. არა, ბიჭო, გამიხეთ ხა. აი, გადავიდეთ ხა იმ გზატკეცილზე რა გარეჩე. აი, გადმოვედი სადაც მინდოდა. აქედან დაიწყება ეხა ძალიან კარგი გზა რა, ხო და? აუ, რა სიდგამს, ბიჭო, მანქანა იმან რამ იქნა ვაფშე ჩემი. კი ბატონო, დაბრონილია. არანაირი მოდი არ ამოს ეხა, ჩართული რა მანქანის ბრონისთვის. მას აი ქვედა მხარე რა უბედურება ეს. დაბრონილი არის მანქანა. ყველანაირი მოდი მაქვს გათიშული ეხა მანქანის დაბრონვის. როცა არის რა დაბრონა და ეგ არის. იმას სადგამის როლა ბიჭო. აი, აქედან გადავალ ეხა ჯობია. ანუ ფრენა შეგვიძლია სი გამოდის ამ მანქანით. უბრალოდ აი საბურავები არ უნდა გავხიჭო რა. ან შეგვილი არ ვამ დავაყაროთ აი ესე. წინ რა მანქანაც კი შეხვდება. მე მისმერს ავაფეთქებთ თუ რამე. პოლიციელებსაც მოვიშორებთ. კაპრინდა იმის მანქანა. არც ამას არ დაემართა ეხა ნაკლები, მაგრამ მაინც. კაროჩე. მაქსიმალური ის ისრაფ მაინტერესებს ეხა ამისი. რამდენი იქნება რა? აი 300 ესაა ძალიან ჩვეულებრივად. პროსა აქ პოლიციის მანქანები მეტაკებიან ეხა ძალით და მაგდებენ რა გზიდან. რა კარგი გზას ვიგონი აუცილებლად. ნახეთ რა შევა ის ვაფშე. აჰა. აუ, ბიჭო, აქ ვაფშე. მე ტყვია ჯერ კიდე რო არ მომხვედრია და ამუღამეთ. იმდენად დაბრონილია მანქანა რომ არც ატარებს დაჟე. არც უგდავება არა მას ეხა ჩართული და საერთოდ არაფერი.
ხოცი და ენა მაგარ ხოცი და მანქანა. ოსა ის სორი გზა არ არის ხა აქ და. გამოცი თუ რა მოხდა აქ ცალკე ბანდიტების მანქანა გაიჩითა. მაგარ ბძოლაში მოვყევი ხა ენა. დავაი 300 უნდა დავადებინო 300 დადო უკვე. 400 400-იც დადო 500-ი წავა ბიჭო მარა. დამლეწავენ ესენი გადამაგდებენ საღცსა და ბოლომდე ვერ უშვებ რა. ოპა, აი ეს უკვე ჩემი ბრალი ხა. აქ პოლიცია არავის შუაში არა. არ გადავარდე რა. აი ეგრე. აი ნუ ხოძია მანქანა იმენა ყველაფერზე ადის და ნახეთ. ფაზი შეიძლება რომ ავიდე მგონი. ა პოლიციაც მოვიშორე? ამიმდენად სწრაფად წავედი რომ თვალთახედვიდან დავეკარგე იმას და всё ჩამშორდნენ. ხა უკვე შემილია რომ სიჩქარეც გავტესტო. ზარი არა. ძალიან სწრაფია, ბიჭო, დაჟე ვერ უხოს. კაროჩი, აი ძალიან სწორი გზა მჭირდება. აი 400 დავადებინებ ხა აქ ჩოლებრივად ისე. აა, დავაი, ბიჭო, მაპი ვეღარ იტვირთება მე მგონი. 500 ჩემი, 540-ია. 540-ია იმენა მანქანა. ანუ 529-ზე მეტზე აღარ ადიოდა რა. ეგ არის მანქანის მაქსიმალური. და პრინციპში ყველაზე სწრაფი არის რა. ესეთი მაჩვენებელი არც ერთ მანქანას არ აქვს ჭედია ხუთში. აი, საერთოდ არც ერთ მანქანას. ა მიუსრვის ბიჭო მარა. კიდე თუ შეულია რა იმ ისახის უნარი თუ აქვს კიდე ეგ არ ვიცი რა შეიძლება ბომბებს ყრის რა რაღაცა შვება კიდე. ან ვაფშე დაფრინავს. არა მე ეგენი არ ვიცი. უსტავიცი აი მაუსზე თითის დაჭერა და სროლა. WT-ის სიარული და ის მანქანა ვაფშე აფეთქდა. არა ბიჭო ძალიან ხოძია იმენა ნახეთ. არაფერი არ ეთქვა მანქანას უბრალოდ აი რამდენიმე ნაკაწრი აქვს რა და всё. ისეთი არაფერი ეგეც. ნუ ჩემს პერსონაჟს ცოტა კი დააგლდა ახლა სიცოცხლე არა ეგ არაფერი. დავაი კიდე ერთი გავფრინდეთ ახლა. და შემდეგ თაზე ვიჩალიჩებ რა თუ გიავალ. აი всё. წავედით ახლა რომელიმე თაზე უნდა ავიდე. ეს გადარჩა? არა, აი ვრიდა. მეთქი როგორ გადაჭადკა. აი აქ ავიდეთ რა სადმე ხა. ნუ თაზე წავა ეხა ეს ეს დარიგით მარა. მაინტერესებს აი სიჩქარეს თუ ააგრეფინებს გოდა? აი იღო იმენა დაადებინა მაგრად მაინც. ანუ 200 წავა ეს ეჭველი რა თუაცადე. 200 თუ ეჭველი წავა. არა ეხა სად გადავარდები ეგ არ ვიცი. აი აქ თუ გაჩერდება ბა. აქიდან რო ავიდეს. სადავარ. აქ ცოტა რთულია, მაგრამ აჰა, მაინც დავარ. მაინც ამოვიდა. მოგვიდეთ რა ვისაი წავიდე, ხა აღარ ვიცი უკვე. ბომბებს დავულაგებ, ხა ჯობია და ნახოთ რა თუ ავაფეთქებ როგორმე. თუ რა აფეთქება მინდა მაგანის. აჰა, ნუ მე არაფერი არ მიმართება. ოპა. აი აი აღარ სწორდება მინდონი. Всё. Ну, დაისვა რა ეხა, როგორც ხედავთ, ტვერი დაედა ძალიან ბევრი. Рам ტვერი, ის ტვერი ეხა ნახეთ ამას რა უკნა. ეს აქიდან დაუგდოთ. ყველგან უნდა დავაგდო რა ეს ბომბები ეხა. აი ესე. აჩილო ბევრი ბომბი გჭირდება ეხა, რომ როგორ მეავაფეთქო. აჰა. ეთი სად დავაგდო, რავი, რამდენი დამჭა ვაფშე 10 ცალი. კაი, ამასაც დავაგდებ ამ მაცალს. უჭველი დავაფეთქო რა. და რო არაფეთქდეს. აჰა, რამდენი დარჩა ბიჭო? 1. ეგ არის, აღარა მოქს. წავედით.
გადავიდეთ სადავგან კიდე და ეგ არის. ბიჭო, მომი არაფეთქდა. შანსი არა. აუ, ეს პოლიცია არა კიდე. აუ, ესე როგორ გავიგო ახლა? გამოვედი, ვсё. მე ნიუდანონც ესეც სამოავრუნე და რო დაჯდეს ახლა. შენ და დაჟი წავა? შანსი არა. ჩო არანაირი ბრონი არა მოგ ჩართული მართლა უფრო. როგორ დადის ამდენი ბომბი დავაგდე მითუმეტეს? არ ვიცი კაროჩე. აშკარად ღირდა რა მანქანის ჩაგდება. მოგლედ მეგობრებო, აქედან დაგემშვიდობებით უკვე. ამ ყოვლის შემძლე მანქანის ფონზე, რომელსაც არაფერი არ ემართება, როგორც ხედავთ. და რავი, თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, არ გაატაროთ ლაიქის გარეშე, გამოიწეროთ ჩემი არქივისაც არ გაქვთ გამოწერილი ჯერ კიდევ. ზარისხლაგებიც გააქტიურეთ, რომ არ გამოვტოვოთ ახალი დადებული ეპიზოდები და დააკომენტარეთ თქვენი აზრი დღევანდელი ვიდეოსთან დაკავშირებით, როგორ მოგეწონათ ეს მანქანა რა. ძირითადად აი ამ მანქანაზე იყო ახლა მთელი ეს ვიდეო, მაგრამ ღირდა რა ბიჭო, ძალიან კაი მანქანა გამოდგა. აჰა, შიგნიდან კიდე ერთხელ. მოგლედ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.